გუშინ ერთი კლასის ორი გუნდი მარდები და სხარტები ერთმანეთს სპორტულ აქტივობებში გაიჯიბნენ და მხიარული სტარტები წარმოგვიდგინეს. მეხუთე კლასელებმა სპორტს მუსიკა შეუსაბამეს და ღია გაკვეთილი ორმაგად საინტერესო გამოვიდა. პატარებს დამრიგებელთან მაია თოთიბაძესა და სპორტის პედაგოგთან დიმიტრი ტუხუშთან ერთად მშობლებიც ამხნევებდნენ. ნაწილი კი ღონისძიებაში დიდი მონდომებით ჩაერთო, რამაც დღე უფრო სახალისო გახადა. ხიარული სტარტები ჟიურიმ კომპეტენტურად შეაფასა. თამაში ფრედ დასრულდა. მეგობრობამ და სიყვარულმა გაიმარჯვა. ხიარული სტარტების ბოლოს მეხუთე პირველებმა კლასის ჰიმნი შეასრულეს. ღია გაკვეთილში მონაწილე ბავშვებს სიგელები, გუნდებს კი თასები გადაეცათ. დღის კულმინაცია ფოიერვერკი და საზეიმო ტორტის გაჭრა იყო. ვემზადებით ძალიან დიდი ხანია. ძალიან გამიხარდა რომ დამთავრდა ნიჩია, იმიტომ რომ ეც რომ მოიგო მე მეორე ნაწყენი რაღაცა გეთები, ძალიან გამიხარდა და რა ვიცი, იმედია დიდი ხანი გავაგრძელებთ ესე და სულ ბედნიერები ვიქნა. მე ვემზადებოდი გაშაის არაფერ სიხარულით, იმიტომ რომ ჩემ მეგობრებთან ერთად თამაშობდი და აღნიშნავდი ძინის არაფერ ცეკვებს, მუსიკა იყო სიმღერა და თასით გადმოგცეთ. ჩვენმა ესთეტიკურ მეცნიერებათა კათედრამ გადაწყვიტა ჩაეტარებინა დღევანდელი დღის სახით ინტეგრირებული გაკვეთილი მუსიკასა და ხელოვნების, სპორტსა და მუსიკაში. მიიღეს გადაწყვეტილება, ეს გაკვეთილი ჩატარებულიყო მეხუთე პირველკლასში და დავრწმუნდი დღეს, რომ მართლაც საკმაოდ სწორი გადაწყვეტილება იყო. გაკვეთილი ჩატარდა დებიზით აქ სიყვარულია, მეხუთე პირველი სიყვარულია, მართლაც სიყვარული დავინახეთ დღეს. გაიმარჯვა სიყვარულმა, მეგობრულმა, ვისიამოვნეთ ძალიან, სასიამოვნო საღამო იყო და მე ვუსურებ ჩემს სკოლას, რომ ბევრი ასეთი სასიამოვნო საღამოები და ღონისძიებები გვაქვს. დღევანდელი დღე უბრალოდ დაუგეგმეთ სკოლაში გამოცხადებული კვირეულის ფარგლებში, ეს იყო საგნობრივი ინტეგრაცია, ცოტა გადაუხვიეთ რაღაც წესებს, მაგრამ გვინდოდა რომ ხიარული სტარტები თან მუსიკალური, თან სახალისო გამოსულიყო. ბავშვებმა თვითონ ასე ვთქვათ გაყვეს გუნდები, თვითონ აირჩიეს კაპიტნები, თვითონ გადაწყვიტეს სახელწოდებები რა უნდა დაერქვათ და მე ბედნიერი ვარ იმითი რომ ერთი კლასია და ამიტომ ფრედ დამთავრდა. ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი სიხარული, იმიტომ რომ მეხუთე პირველი სიყვარულია. ეს არის კლასი, რომელსაც მართლა ყველაფერი შეუძლია.